აი ცხოვრებაში ამაზე რთული გზა არ გამივლია ზღვაზე მისასვლელად. აი არ ვიცი, აი ძალიან რთული გზა, ურთულესი. რამხელა აღმართი გამოვიარე ნეტა იცოდეთ და კიდე რამხელა გზა მაქვს რომ ქვევით ჩავიდე. და ბოლომდე მივიდი, აი არ ვიცი, მაგრამ ამად ღირს ეს ყველაფერი, რავი. ფანტასტიკური ადგილია. არ ვიცი, ჩემი შვილი კედლებზე დადის უკვე. აი აქ მყავს. მამი, სად მიდივართ მამი? აი არ ვიცი. ძალიან დიდი ადგილი გავიარე მოკლედ და ვეცდები რომ ბოლომდე გამოგყვეთ, რავი. აი ასეთი რთული გზა, მიხვეულ მოხვეული და მე აყვანილი მყავს ხელში ჩემი შვილი და ჩაუყვები ამ ძალიან რთულ გზას. ნახეთ რა ხდება უბრალოდ, აი ნახეთ საოცრება. კადრებში კიდე არ ჩანს კარგად ეს ყველაფერი. ნახეთ, ნახეთ. აი არ მთავრდება. ერთი 10-ამდენი გამოვიარე უკვე. მილოს ბიჩ. ვინმე თუ დააპირებთ ამ პლაჟზე მოსვლას, კარგად დაფიქრდით სანამ წამოხვალთ, იმიტომ რომ ძალიან რთული გზაა. სად არ ვყოფილვარ, მაგრამ ასეთი რთული გაუვალი გზა არ ვიცი. აი აქ და კიდე რამდენი დარჩა. რამდენი აღმართი. ძალიან ბევრი. ნახე ჯერ რა გზა. არ ვიცი, ცოლი მომსდევს თოფით. ეს სად წამომიყვანებ? არ ვიცი. ცოტა დამრჩა მე მგონი და აი იქ უნდა ჩავიდეთ. აქაც კიდე ძალიან რთული გზა. აი ესეთი ჩასასვლელი. მოკლედ ამად ღირს ეს ყველაფერი.